საფრთხე შექმნას რამის ან მაგალითად სიტყვის თავისუფლებას, იმიტომ რომ ეხა ვინც მუშაობენ, ალბათ ისევ ისინი დარჩებიან იქ სამუშაოდ და რა ვიცი, არ ამგონია აუკძან. ეხა ცოტა რაღაც შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ და ეხა ის კანონიერად გადაეცვა სხვა მფლობელს თუ არა, მე მაგდენი არ ვიცი. ეხლა იქ სასამართლოში როგორ იყო რა იყო არ ვიცი. და რაც მეტი აქცია იქნება, ცუდია ეხლა ქვეყნისთვის. ხო ისეც ეკონომიკა რა მდგომარეობაშია და კიდე ეხლა ხალხის გამოცვლა და გამოსვლა იქ იმ როიტყიან გაჩერება ეს რა ყველაფერი წარმოება იქნება თუ რაღაცა და რავი უფრო ცუდი იქნება ქვეყნისთვის. წვეტილება იყო უზენაესი სამართლის, რამდენად სამართლიანი იყო? სამართლიანი მედია საშუალებასთან დაკავშირებით ნამდვილად არ იყო სამართლიანი და. აი რატო რას ფიქრობ? რა ვიცი. როგორ საწყობს ისე აკეთებენ. დახურით არ ამგონია რომ დაიხუროს, მაგრამ როგორ განვითარდება შემდეგში, ეგ უკვე ვერ გეტყვით რა, არ ვიცი. რავი, არც მომისმენია, არა მინდა რომ იყოს რუსთავიური. ძალიან მაგარი არხი და ძალიან მიყვარს ეგ არხი. ეს იმუშაოს არ მინდა რომ დაიკარგოს. უნდა გააგრძელონ იმ რეჟიმში მუშაობა, როგორც მუშაობდნენ. კრიტიკული მედია საშუალება. ხალხის სამსახურში იდგა და უნდა ედგეს ხალხის სამსახურში. ეს უზენაესმა სასამართლო ხო არ გადაწყვეტა. ეს ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება იყო, ხუში არა ვიცი. იმის მითითებით გადაწყვეტეს და მიანიჭის წაართვეს. არ იყო კაი გადაწყვეტილება, ვინ ძახის რომ კაი გადაწყვეტილება. დამოუკიდებელი ტელევიზია უნდა იყოს ყოველთვის და უნდა არსებობდეს დამოუკიდებელი ტელევიზია და ხალხს უნდა შეძლოს დამოუკიდებლად აზროვნება. ძალიან დაგვენანა რუსთავიორი და მაგით მოყვარულები ვართ რუსთავიორესა. აჰა. ანუ უზენაეს სამართლოს გადაწყვეტილება არასწორი იყო, თქვა როგორ ფიქრობთ? არასწორი იყო. მე მგონი რა იქნება, მე მგონი რაღაცა იქნება, ან ჩხუბი იქნება, რაღაცა იქნება, რუსთავი მაინც თავის ადგილზე იქნება. არავინ არ წაარწეს. არხია უნდა იმუშაოს. შეიძლება მე წარაფი. არხია რუსთავიორი უნდა იმუშაოს. უბრალო რაღაცა და თუ ვიღაცას არაწყობს ეგ არხი, ხო? ყველა კარგად ისეს, მაგრამ ყველა გაჩუმებული აქვს, ჩვენი საქმე არ არის, ასე გვეშინიათ, მაგრამ არც მეხება, ყველა თავის საქმეს მიხედოს.